მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები, დღის პროგნოზები და საჭირო ინფორმაციები, რომელსაც შეუძლია თქვენი დახმარება ყოველდღიურად. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი ოშო წინ ტაროს გაშლა ასე თემაზე: დაბრუნდება ჩემი პარტნიორი? ნახოთ, აბა რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს თქვენი პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. ან რა მოხდა, რომ წავიდა ის? ეს ურთიერთობა დაპაუზებულია, დასრულებულია, თუ შესაძლებელია მისი გაგრძელება? აბა ვნახოთ და რა უნდა მოიმოქმედოთ ამისათვის. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს ოშო ძენ ტარო. ვნახოთ, აბა რა პასუხი ექნება თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. დაბრუნდება თქვენი პარტნიორი? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული 9 შეკითხვა. ამ საკითხთან დაკავშირებით. კარგად არჩეხოთ. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. აი ახლა ვინც აირჩია ეს ვიდეო თავისი თითით, ვინც დააწყაბა და აირჩია ეს ვიდეო აი ამ დასათაურებით, ვისაც აინტერესებს აი ეს საკითხი, მისთვის არის ეს ინფორმაცია. მაგრამ აქვე შეგახსენებთ, რომ რამდენადაც ეს გაშლა არის საჯარო, ამიტომ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება. გესმით? თქვენ თვითონ შეხედავთ ახლა თქვენს არსებულ სიტუაციას, რამდენად მიესადაგება ეს ინფორმაცია, რასაც მოგაწოდებთ ახლა რამდენიმე წამში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა ისეთი სიტყვა ვთქვა, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რაღაცა ისეთი პროგნოზი იყოს, რომ გაგიპირდეთ და ძალიან დაგეხმაროთ აი ეს ინფორმაცია თქვენ. კარგით, შევუდგეთ ახლა საქმეს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა ეს არის: როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? პირველი შეკითხვა ეს არის. მეორე შეკითხვა: როგორი იყო ადრე ეს ადამიანი? მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორი იყო ადრე? მესამე: როგორი იყო ბოლო პერიოდში მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მეოთხე: რამ განაპირობა მისი წასვლა თქვენგან? მეხუთე: სიტუაცია ან შეიძლება ადამიანიც, რომელმაც ხელი შეუშალა თქვენს ერთად ყოფნას. შეიძლება ეს სიტუაცია იყოს, შეიძლება ეს ადამიანი, კონკრეტული ადამიანი იყოს და აი ამ სიტუაციამ თუ ამ ადამიანმა ხელი შეუშალა და არღვია თქვენი ურთიერთობა. აბა საინტერესოა, რა პასუხი ექნება ამას ტაროს. მეექვსე შეკითხვა: მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე ეხლა. მეშვიდე: მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები. როგორ ხედავს ამას ტარო? საინტერესოა, ხო? მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები, როგორ ხედავს ამას ტარო? მერვე: გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობიდან? გასვლა თუ დარჩენა აი ამ ურთიერთობაში, ანუ გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის? აბა ვნახოთ, როგორი პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. და ბოლო, მეცხრე: ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირველი: როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? თქვენი ურთიერთობა არის სრული სიგიჟე. რაღაცა დიდი მოთმინების შემდეგ, როიტყვენ, გამოხეთქა აი ამ ენერგიამ, როგორც ვულკანი ამოხეთქავს ხოლმე, რაღაცა დაგროვილი ენერგია, რაც გამოიწვია აი იმ
სიტუაციამ, რაც შეიქმნა თქვენს შორის, რაც წარმოიშვა თქვენს შორის. მეორე, ეს გარდაუვალი იყო, რაც მოხდა თქვენს ურთიერთობაში. მეორე, როგორი იყო ადრე ეს პიროვნება, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ მისი გრძნობები იცით როგორი იყო, რომ აი თქვენს გარეშე ვერ წარმოედგინა ერთი ნაბიჯიც, რომ გადაედგა. თქვენს გარეშე ვერ წარმოედგინა მას სუნთქვაც კი. მისი გრძნობები აი ასეთი იყო, იმდენად სენსიტიური იყო მისი გრძნობა თქვენს მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენს გარეშე ის ცუდათაც კი ხდებოდა, იმდენად ძლიერი გრძნობა ჰქონდა მას თქვენს მიმართ. მესამე, როგორ იყო ბოლო პერიოდში მისი გრძნობები? აქ აჩვენებს ასეთ არგანს, ეს არის ყველაფერი და არაფერი. კონკრეტულად ინფორმაცია აქ არ ჩანს. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ ახლა ჩვენ ამ არგანს. რა აქვს მხედველობაში? ყველაფერი და არაფერი. რას უნდა ნიშნავდეს ეს? შეკითხვასთან დაკავშირებით, როგორი იყო ბოლო პერიოდში მისი გრძნობები თქვენს მიმართ? როგორი იყო მისი გრძნობები თქვენს მიმართ? ძალიან ცინიკური. რატომ შეიცვალა ასე? ცინიკური და დაძაბული, ციცით? დაძაბული იყო ბოლოს. რაღაცა ძალიან ცოტა სტრესულ მდგომარეობაში იმყოფებოდა. სტრესულ მდგომარეობაში და ცდილობდა, რომ განთავისუფლებულიყო რაღაც აი ამ გამუდმებული სტრესული სიტუაციიდან. თითქოს რაღაცა მობეზრების ამბავით ჩანს აქ ამ პიროვნებაში, ამ ურთიერთობის მიმართ რაღაცა მობეზრება. აბა ვნახოთ შემდეგ მეოთხე, რამ განაპირობა მისი წასვლა თქვენგან? განაპირობა რაღაცა ძალებმა. რაღაცა ძალებმა განაპირობეს. ეს ადამიანი ხიბლში იმყოფება. ის წინანდელი, ის პიროვნება აღარ არის. რაღაცა სახე იცვალა თითქოს. სახე შეცვლილია ეს ადამიანი. რაღაცა დროთა განმავლობაში ეს ადამიანი შეიცვალა. აღარ არის ის მოსიყვარული, აბსოლუტურად აღარ არის. ეხლა ეს არის რაღაცა დამოუკიდებელი პიროვნება, რომელსაც უნდა განთავისუფლება ამ ურთიერთობისაგან. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას თავისუფლების გზაზე, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობიდან განთავისუფლებულს როგორ ხედავს. აბა ტკბება თავისუფლებით და მიყვება ცხოვრების დინებას. კარგით, მეხუთე ვნახოთ. აბა მეხუთე, სიტუაცია ან ადამიანი, რომელმაც ხელი შეუშალა თქვენს ერთად ყოფნას. სიტუაცია შეიქმნა ისეთი, რომელმაც ხელი შეუქმნა ამ სიტუაციას. ადამიანი არა, სიტუაცია უფრო. ეს სიტუაცია შექმნა ამ პიროვნებამ თვითონ. მის გონებაში რაღაც არეულია ფიქრები. მისი მენტალიტეტი რაღაცა ვეღარ არის ისეთი. რაღაცა უსუფთაო გაუხდა მას, ქვეცნობიერი აზრები, გონება. რაღაცა დაუბინძურდა გონება, გესმით? სული დაუბინძურდა. რაღაცამ განაპირობა მისი სულის დაბინძურება. ისე რომ მან ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს თავის თავზე, რომ დააღწიოს თავი. აი შეიძლება ითქვას დემონით არის შეპყრობილი ეს პიროვნება რაღაც უარყოფით ძალების მიერ. მეექვსე, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი გვიმყოფება წარსულში და იცით რა არის, თქვენ ახსენდებით ძალიან კარგად ახსენდებით და გულდაწყვეტილია ამ ურთიერთობაზე. მაგრამ მან თითქოს იცით ჩაჭრა ყველანაირი ძაფი, ყველანაირი გზა, რომ უკან დაგიბრუნდეთ. თვითონ თავისი საქციელით. ის არის გულდაწყვეტილი, იყურება თქვენკენ. მეშვიდე, მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები. როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს ტარო? მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები. თითქოს გონს მოდის, იცით? გონს მოდის ეს პიროვნება მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები.
მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები როგორ რა არის იცით რაღაცა ინტერესი ჩანს ამ პიროვნების თქვენს მიმართ ეს გრძნობები არ არის ეს არის რაღაცა ინტერესი მატერიალური ფინანსური ინტერესი ჩანს რომ მას უნდა დაბრუნება თვითონ არ არის ისეთი პიროვნება რომ რაღაცა ისეთი ის კონდეს რა ქვია სამსახური სამუშაო რომ კმაყოფილი იყოს ამითი გესმით რაღაცა თვალი უჭირავს თქვენკენ აი ამ მიმართულებით აი ამ სახით ამ ინტერესით ამ დაინტერესებით მისი ნაბიჯები აბა ნახოთ გადმოდგანს ნაბიჯებს თქვენკენ იბრძვის რაღაცა საკუთარ თავსაც ებრძვის შეიძლება თქვენს გებრძვით ზოგჯერ აგრესიულად ზოგჯერ ტკბილად ეს შეიძლება იყოს მესიჯების სახით ეს შეიძლება იყოს ზარების სახით გესმით რაღაცა ვერისვენებს თქვენს გარეშე ვერისვენებს აი თქვენგან გასვლა ეს ადამიანი ლამის დასცა ლამის ნოლზეა გესმით აი უკვე გადარჩენაზე ფიქრობს უკვე გესმით გადარჩენაზე და ბოლოს ეს არის მეცხრე შეკითხვა არა მეცხრე არა მერვეა მანამდე მერვე შეკითხვა გასვლა თუ დარჩენა ამ ურთიერთობაში გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის აბა ნახოთ გაუშვათ თუ იბრძოლოთ მისი დაბრუნებისთვის ჩემო კარგო უნდა გაუშვათ გაშვება ჩანს აქ გაშვება ჩანს, იმიტომ რომ ამას მხოლოდ პრობლემების მოტანა შეუძლია თქვენთვის. თქვენ უნდა დაიწყოთ ახალი ცხოვრება და შეეგუოთ ამ აზრს. ამ აზრს უნდა შეეგუოთ. მეცხრე. ტაროს რჩევა თქვენთვის. ვნახოთ აბა ტაროს რჩევა თქვენთვის როგორია? დაგავდით თქვენი საქმით. თქვენ გაქვთ თქვენი საქმე. თქვენ ხართ ნიჭიერი ადამიანი, თქვენ ხართ შემოქმედი ადამიანი, გაქვთ თქვენი საქმე და ამ საქმეში თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს, ამიტომ თქვენთვის ისეთ მეტია აი ეს პიროვნება, რომელიც შეიძლება ზედმეტ ტვირთად დაგაწვეთ, გესმით? და ეს მხოლოდ შეგიშლით თქვენ ხელს, მხოლოდ შეგიშლით. ამიტომ თქვენ გაქვთ თქვენი გზა, ძალიან ლამაზი გზა, რომელიც უკვე თქვენია და ძალიან სწორად დადიხართ, მინდა გითხრათ, ეს არის თქვენი არჩეული გზა. და ძალიან სწორად მიუყვებით ამ გზას. ასე რომ ასე გააგრძელეთ ამ თქვენი გზით სიარული, არ გინდა ზედმეტი გართულებები. აი ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი გაშლა, გავშალეთ ოშო ძენ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. დაბრუნდება თქვენი პარტნიორი? მისი ნაბიჯები, მისი ფიქრები, რას ფიქრობს ახლა, რამდენად უნდა მას დაბრუნება და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე პასუხი გაეცა დღეს და გავშალეთ ოშო ძენ ტარო. ეს არის ჩათვალეთ ეს ერთგვარი, რომ ვთქვა, შეიძლება პროგნოზით, ინფორმაციაც, რომ შეიძლება ასე მოხდეს ამ ადამიანის ნაბიჯები ჩანს თქვენკენ. და შეიძლება ითქვას უკვე ძალისმიერ მეთოდებზე და შეიძლება გადავიდეს აი რაღაცა ფსიქოლოგიური შანტაჟი მოგიწყოთ მაგრამ თქვენ არ გატყდეთ არ დაგავიწყდეთ რომ ტარო გირჩევთ თქვენ ახალი ცხოვრებისკენ მოგიწოდებთ რომ გაუშვათ ეს ძალიან ხისტად მოიქცეთ ამ პიროვნების მიმართ რამდენადაც ეს მხოლოდ თქვენი ცხოვრების ამრევია მხოლოდ მხოლოდ და მხოლოდ თქვენს ცხოვრებას აურევს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო კარგო, მიიღეთ ეს ინფორმაციას თქვენს საკეთილ დღეოთ. არ დაუბრუნდეთ ძველ პრობლემებს, რამაც გული გატკინეთ, რამაც როიტყვიან, აგირდაგირიათ ცხოვრება. და გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია. ჩემო კარგებო, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია იმისათვის, რომ უფრო კარგი და ლამაზი ცხოვრება მოიწყოთ რაღაცა პრობლემების გარეშე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, ეს ინფორმაცია მიიღეთ სათქვენოდ, ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ თქვენი მადლიერება აუცილებელი, როგორც ტაროსთვის,
ჩემთვის, თქვენთვის და ზოგადად ტაროს არხის წარმატებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გამშლილთა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. Დარეკეთ და მიმეშიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. აი, ასეთნაირად შემოკარგებო, დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ გილოცავთ მარიამობას, წმინდა მარიამის მადლი შეგეციოთ ყველას. გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.